თქვენ ქონდა ლეღვნის სათავენაგებობიდან წლის მოწოდება 24 საათიანი 7 ივლისს გასული წლის წაიღო თელიქსელი წყალმა იმის შემდეგ ხარაგაურს მიეწოდება გრაფიკულად წყალი ზაფხულის პერიოდში გვექნება ძალიან ცუდი მდგომარეობა იზრდება მოხმარება სიცხეების გამო მორწყვების გამო ბევრი ფაქტორია იმისა რომ წყლის გრაფიკი გვერღვევა ხოლმე და ვეღარ უზრუნველყოფთ ჩვენ ქონდა 8 საათიანი წყალმომარაგება მდგომარეობით უკვე ჩამოსული ვართ 15 საათიანზე და გვიჭირს ძალიან წყლის მომარაგება აქ ადგილობრივმა ხელისუფლებამ საკრებულო გამგებლობამაც დაგვეხმარა და ხალხი გავაფრთხილეთ ძალიან რა ვიცი მინდა რომ ყაირათიანად მოიხმარონ წყალი და ცოტა თით გაუმჯობეს და მაგრამ გაუმჯობეს ეს არ ნიშნავს რომ რამე დიდზე შეეტყვეს არის ის რომ ეს გრაფიკის უკვე გვიჭირს ამ გრაფიკის დაჭერაც რომ იყოს ამ რეჟიმში წყლის მომთხოვება რა შეეხება დაგეგმილ უკვე გამოცხადებულია ტენდერი წყალმომარაგებაზე 3.600.000-იანი ტენდერია ტენდერში ორი მონაწილე უკვე მონაწილეობდა ეს ერთხელშეკრულება არ არის გაფორმებული მაგრამ ტენდერის შემდეგ 7 თვიანი ვადა ექნებათ რომ ლეღვნის სათავენაგებობა აღდგეს მანამდე საქ ჭაბურღილები ეს ტერიტორია გამოგვიცა ჩვენ პირველ რიგში რომ გაძლიერდეს ჭაბურღილები და ქედან იყოს მომარაგება სანამ ლეღვანი აღდგება ჭაბურღილებზე დაგეგმილი ტუნბოების გაძლიერება ეს ახლა კომანია სულის ტერიტორია ჯერ ახლა გამოეცა და არ იყო ამაზე ესეთი სადა კომანია ახლა უკვე ეძიებს ამ ტუნბოებს და ალბათ უმოკლეს ვადაში ზუსტ დრო არ ვიცი ახლა მაგრამ ზაბეგონ დროულად იქნება ტუნბოების გაძლიერება და უფრო გაუმჯობესდება მომარაგება ეს საკმაყნისი არ იქნება მთლიანობაში მაგრამ არსებულ მდგომარეობას გაგვიმჯობესებს საკმარისად.